Watch the ferries go off. And for most of its over 800 houses, about 300, about 20 minutes if you go by car. These two so clean that people swim in the... Is a very rare object. Thank you very much. Thank you very much. You will please hand over to the flag to... ენის საერთაშორისო საკოორდინაციო ბიუროს კონფერენცია პირველად ჩატარდა საქართველოში. აღნიშნული კონფერენცია დაიწყო 6 მაისს და დღეს არის დასასრული. კონფერენციაში მონაწილეობა მიიღო ნატოს 24-მა მეკავშირე და არამეკავშირე ქვეყანამ, 66-მა დელეგატმა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან. კონფერენციის თემა იყო ინგლისური მრავალეროვნულ გარემოცვაში. ენის საერთაშორისო საკოორდინაციო ბიუროს ექსპერტები მნიშვნელოვან დახმარებას უწევენ საქართველოს. კერძოდ, ექსპერტები ყოველწლიურად ჩამოდიან და ახდენენ შეფასებას, ინგლისური ენის ცოდნის დონის შეფასებას სამხედრო პირთა საქართველოს შეიარაღებულ ძალებში. აგრეთვე მათი დახმარებით ჩამოყალიბდა ნატოს სტანდარტის მიხედვით სტანაგ 6001 ტესტირების ჯგუფი, ანუ სამხედრო სამოქალაქო პირთა შეფასება შეიარაღებულ ძალებში და ასევე თავდაცვის სამინისტროში ხორციელდება ნატოს სტანაგ 6001 სტანდარტის მიხედვით.